სამე წლის 16 აპრილს დაიბომბა ჩვენი სახლი. Ჩვენ თვალწინ დედა დაგვეყუყა 26 წლის ქალიშვილი. Მე თვითონ ტყვიებით სავსე მათეს. Ის იქ დავასაფლავეთ. Ვაჟიშვილი მე ბრძოლი წინა ხაზი იყო ბოლო დღემდის 27 დაცემის ბოლო დღეს სად დაიღუპა როგორ არ ვიცი უცხო დაკარგული ვითხოვ რამდენი წელია სუბილიანის დროს ყველას ვთხოვდი შვილის გადმოსვენება ქალიშვილის ხობში ვცხოვრობ ხო და ვაჟიშვილი მომაძებნია გარდა ამისა მე მინდა გამომეხმაუროს ბატონი ირაკლი ალასანი ძალიან მოხუცდი გვიჭირს ფიზიკურად ყოველნაირად სამშობლოს შეეწირა ჩემი ოჯახი და თავდაცვას ჩემი 23 წლის შვილი ამიტომ თავდაცვის მინისტრი და მაგებმა მეც გამიწიონ ესაციაც მინდა რა ვიცი დღე-დღე ვითვლი დღეებს სიკვდილს მივატრებ ორივე სასაფლავო მდის და მანამდის ჩემი ოჯახიდან თუ რამე მეკუთვნის მომცემმა ამას ვთხოვ მთავრობას ბატონ ალასანიას შემეხმიანოს სუ სხვა თემა გვაინტერესებს სხვა თემა აღარ მოინტერესებს